Գորշի Ստալինի սախմուզեումთან ფაშიზმზე გამარჯვების დღეს კომუნისტური ორგანიზაციების წარმომადგენლები ტრადიციულად შეიკრიბნენ ნაომარ ქალაქში, ოკუპანტი ქვეყნის დროშა აფრიალეს და სუსის გაფრთხილების მიუხედავად აკრძალული საბჭოთა სიმბოლიკა გამოფინეს. გარდა ამისა, რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა მოითხოვეს, რასაც ადგილზე ხმაური მოჰყვა. აქციის მონაწილეებმა ასევე უკრაინის ხელისუფლების პოლიტიკა დაგმეს და რუსეთის მხარდამჭერი განცხადებები გააკეთეს. Პრორუსების საქცია, რომელშიც მონაწილეები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან შეგროვდნენ, მალევე დაიშალა. Ძალიან კარგი თუ იცით, ეს არის საბჭოთა სიმბოლიკა. კი, საბჭოთა არა, კომუნისტური სიმბოლიკა არის მითითებული. Ბატონო, ჩემო მოგიწოდებთ, მიიღეთ ეს გაფრთხილება პოლიციისგან და კანონით დადგენილ ვადაში. დღეს იქნას გატანილი საბჭოთა სიმბოლიკით აღნიშნავთ დღევანდელ დღეს. კანონი რამდენი? ხო, გაფრთხილებთ ბატონო, ჩემო ოფიციალურად რომ მიიღოთ პოლიციის გაფრთხილება. დღესაც და ყოველთვის საბჭოთა სიმბოლიკით აღნიშნავთ 9 მაის კომუნისტური სიმბოლიკით. დრო რამდენია განკუთვნილი? კანონი საბჭოთა კანონების მიხედვით ეს არის კომუნისტური სიმბოლიკა, მაგრამ ხო, აი ეს მოხმედი ეს გეუბნები და გაფრთხილებს საბჭოთა კანონების მიხედვით მოხმედებ კაცო. მუხლი აგიხსნათ საქართველოს კანონებს 174-ე 16 პრიმა მუხლის თანახმად ადმინისტრაციულ სამართალდაღლავებას კოდექსის განგიმარდეთ და გაფრთხილებთ ოფიციალურად. არის ჩამონაშალი, ეს არის. შეგიძლია გამოხატოთ, კი ბატონო, აქციას ხო არავინ არაფერს არ ეხება. ნამდვილად ვურო, ამაზეა საუბარი. თქვენ თვითონ განმარტავთ რომ არის ეს სიმბოლიკა. კომუნისტური გაფრთხილებთ ოფიციალურად. კანონების მიხედვით არის, საბჭოთა კავშირის კანონების მიხედვით არის. ძალიან ოფიციალურად ამასთან დაკავშირებით ვიწყებთ ახლა წარმოებას და გამიგეთ. აი, ხო გამიგეთ. თქვენ ოფიციალურ გაფრთხილებს მოგეცით. აი, ბატონო, უხერხულ მდგომარეობაში გაგდებენ პარლამენტი და კანონმდებლობა. გაფრთხილებული ძალიან უხერხულ მდგომარეობაში ოფიციალურად არ ხარ კანონს. თქვენ არ ხარ კანონს, დამბილე. მაგრამ თქვენ ეს იცით, მაგრამ ხართ უხერხულ მდგომარეობაში. ჩვენ რუსეთმა ისეთი რამე გავგიკეთა, არ უნდა დავივიწყოთ ჩვენ იმათი დიდი ამაგი. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები რუსეთის მიერ ეს არ უნდა დავივიწყოთ, რა თქმა უნდა. დედას რო გააბრაზები, ის დედა ყოველთვის დასჯის იმ შვილსა, ჩვენც გააბრაზეთ ის რუსეთი და გჯის. არ უნდა ყოველ ადამიანები რო დახოცა ეს და ანუ დაგვსა ჯამი და მაინც გვიყვარს? არა, ეხლა ეგა არ არის კარგი, არ უნდა დავხოცოთ ერთმანეთი, ეს უფრო მოლაპარაკებით ჯობია რო გაკეთდეს და არა ხოცვაჟლეთ. ჩვენ გავამწვავეთ მაგენთან ურთიერთობა. ლანძღეთ იძულებული გახადეთ საქართველოს მთავრობის სამინისტრო რუსო პრადიაგა რუსო გეთრიე საქართველოსთან წავიდნენ და რა დღეში ჩავარდით აგერ მომსწრებელ თელი 30-ის პუტინი აიძულეს და სწორედ ეგ არის რავარ ფაშისტებმა დაიწეს ომი ჩვენთან ომი და ფაშისტებმა რო ქვეყნა დაინგრია ისე უკრაინა დღესაც კიდე უკრაინის გვერდში უძავს ამერიკა უნდა დაანგრიოს საბჭოთა კავშირის დანარჩენი რასაცა დაუნგრევენ პუტინს გაუმარჯოს რუსეთს გაუმარჯოს ეს არის უკრაინის პრობლემა უკრაინის ხელისუფლებამ გაწირა საკუთარი თავი არ მოგწონთ თქვენ უკრაინელი ხართ უკრაინის დროშას რო ატარებთ აბა უკრაინის დროშას რა ატარებთ ლგბტ დროშა რო იყოს რო გინდათ მაგრამ როგორ ეძავრება ჩავედი აი ისა ისა მოიგდა და დაიკავეთ გასულ ეს საქართველოს მე5 კოლონა რომელსაც კაპიტანი